საქართველო იმ ქვეყნებს შორის ერთ-ერთი, სადაც თამბაქოს მოხმარების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება. კვლევის თანახმად საქართველოში მოსახლეობის 33% ეწევა, კაცებში 57% და 13-დან 15 წლის მოზარდებში 12.6%. გორის სამედიცინო ცენტრის კარდიოლოგმა ანეტა ტულაშვილმა თრიალეთთან თამბაქოს მავნებლობის შესახებ ისაუბრა. Кардиологма იმ შედეგის გათვალისწინებით, რომელიც ადამიანს თამბაქოს მოხმარებამ შეიძლება მოუტანოს საკუთარი და ასევე გარშემოყოფების ჯანმრთელობის დასაცავად, მოსახლეობას თამბაქოზე უარის თქმისკენ მოუწოდა. Нервной системы с дамлацки გამოიწვიოს, შესაბამისად სუნთქვის და გულის გაჩერება, რაც რა თქმა უნდა სასიკვდილო განაჩენია. Თამბაქოს თავის დანებება არასოდეს არის გვიანი, ამიტომ მოუწოდებ ჩვენს მოსახლეობას თავი შეიკავონ თამბაქოს მოხმარებისგან, რათა დაიცვან საკუთარი და მათი გარშემოყოფთა ჯანმრთელობა. Ჩვენ მიერ გამოკითხული მოსახლეობა ამბობს, რომ ქვეყანაში მწეველთა რიცხვის შესამცირებლად საჭიროა საზოგადოებას მეტი ინფორმაცია მიეწოდოს თამბაქოს მავნებლობასთან დაკავშირებით. მათი თქმით, სიგარეტის ფასების ზრდა მწეველთა რიცხვს არ შეამცირებს, რადგან თამბაქოს მომხმარებელი მაინც განაგრძობს მის შეძენას. ხალხი მიიჩნევს, რომ მწეველთა რიცხვის შესამცირებლად ერთ-ერთი საუკეთესო გზა ჯანსაღი ცხოვრების წესია. Ханат ჩვენს ცხოვრებაში ერთადერთი ნათელი წერტილი მამაკაცებისთვის სიგარეტია და სასმელი. ქალებისთვის ყავა. ასე რომ ძალიან ძლიერ გადაჭრება. მომატება არ ამგონია რომ მაინც იყიდეს ხალხი და მოწეს. უნდა იყოს მეტი რეკლამა, ჯანმრთელობის მომავლები. ხალხს მაინც ვისაც უნდა მაინც მოწეს. ყველგან წერია რომ მოწევა საშიშეობა და ხალხი მდინათ არის. Вичоули амас оқурадгбас уқи агарас. როგორც ეს რეკლამას გამოჯობესება შეიძლება უფრო შინაარსიანი უფრო გასაგები უფრო ტექტური რაღაც. Იმის მიუხედავად, რომ საქართველოში საჯარო სივრცეებსა და სხვადასხვა სახის დაწესებულებებში თამბაქოს მოხმარება ერთი წლის წინ აიკრძალა და ქვეყანამ წარმატებულად აწარმოა მედიაში მოწევის საწინააღმდეგო კამპანიები და შეფუთვაზე დაურთო გაფრთხილებები ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის 2019 წლის კვლევის თანახმად, საქართველოში მწეველთა რაოდენობა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალია. თამბაქოს მოწევისგან ქვეყანაში 11.400 ადამიანი იღუპება.